240 ქართული ოჯახი მიიღებს ბინას, მიიღებს ადგილს, სადაც იცხოვრებენ, მიიღებს ადგილს, საიდანაც შეძლებენ, რომ ჩვენმა ბავშვებმა აიარონ ბაღში, სკოლაში, უსაფრთხოდ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც შეიტანა თავის წვლილი, რომ დროულად დამთავრებულიყო ეს მშენებლობა. გვერდზე თქვენ ხედავთ ობიექტს, რომელსაც მომავალი წლის ზაფხულს ჩავაბარებთ. 360 ოჯახი შეძლებს მიიღოს ბინა ამ შენობაში. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ტემპები, მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვნად გაზრდილია წინასწართან შედარებით, არ არის საკმარისი და ჩვენ მეტი უნდა გავაკეთოთ.